Are decisions made about applicants before the interviews? Ara, ჩვენ წინაცარ არ ვიღებთ გადაწყვეტილებას აპლიკანტების შესახებ. გასაუბრება გადაწყვეტილების მიღების პროცესის ერთი ნაწილია. სავიზო გასაუბრებამდე ყველა აპლიკანტი ვალდებულია, რომ შეაფსოს ვერცელი კითხვარი, რომელსაც ჰქვია DSS 60 ან CEAC. ამ ორი ელემენტითა და ჩვენი ოფიცრების მნიშვნელოვანი საკონსულო და სავიზო გამოცდილებით ვიღებთ გადაწყვეტილებას სავიზო კვალიფიკაციის შესახებ. ვიზის მიღების ფორმულა არსებობს. სავიზო კვალიფიკაციის დასადგენად ჩვენ ვითვალისწინებთ აპლიკანტის სრულ სურათს, მათ შორის ოჯახურ, საზოგადოებრივ, პროფესიულ, საგანმანათლებლო და ეკონომიკურ კავშირებს საქართველოსთან. ასევე ვითვალისწინებთ მოგზაურობის ისტორიასა და აპლიკანტის პოტენციურ კავშირს შეერთებულ შტატებთან.